სახელმწიფო უნდა გაიცნობიეროს ერთი რამ. ტრაბახი, რომ უძველესი ქრისტიანული ქვეყანა ვართ, ბევრს არაფერს არ ნიშნავს, თუ არ წავიდა იდეოლოგია საწყისიდანვე, სკოლებიდანვე, საზოგადოების ყველა სფეროში მის თაობაზე, რომ არ ჰკლა. ბიბლია იწყება არ ჰკლა ამით და ამით ვართ ქრისტიანები, ან არ ვართ ქრისტიანები და რაღაცას ვტრაბახობთ. ასე გაგრძელება შეუძლებელია. ასე ხელიდან გამოგვეცილება თაობა. უნდა მთელი სახელმწიფო რესურსი, მთელი ქვეყანა ფეხზე დადგეს და სიკვდილის ყველა კარი ერთად ჩავრაზოთ.